ქუთაისელებს ქალაქის თვითმმართველობა სიახლეს ჰპირდება. ქალაქის მერია ცენტრალური ბულვარის რეაბილიტაციას გეგმავს. ბაღს რეაბილიტაცია მე-19 საუკუნის წილში ჩაუტარდება. ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსის მოადგილე განმარტავს, რომ ქალაქის მერიას საპროექტო სამუშაოები უკვე შეძენილი აქვს. დარჩენილია ორი ალტერნატიული ესკიზის დასრულება, რათა საზოგადოებას შესთავაზონ და თავიანთი წვლილი შეიტანონ ბაღის ვიზუალის შერჩევაში. დენდროლოგიურ კვლევაზე, რომელიც ჩატარებულია ცენტრალური ბულვარის საპროექტო სამუშაოები ქალაქის მერიამ შეიძინა. ამ ეტაპზე პროექტირება დასრულებულია. ჩვენ ველოდებით ალტერნატიულ ესკიზებს, რათა შესაძლებლობა გქონდეს საზოგადოებას შევთავაზოთ ორი განსხვავებული ვიზუალი და ამის შემდეგ უკვე საზოგადოების მიერ გამოთქმული შენიშვნების და გათვალისწინებით ვეცდებით, რომ მივიღოთ პროექტი, რომელიც მაქსიმალურად იქნება კომპრომისული და მაქსიმალურად მეტად მიღებული საზოგადოების მხრიდან. მოქალაქეთა უმეტესობას სამომავლო გეგმის იდეა ძალიან მოეწონა, თუმცა თითქმის ყველა მათგანი შესასრულებელ ხარისხს ეჭვქვეშ აყენებს და ამის მაგალითად ისტორიული თეთრი ხიდი მოჰყავთ. თუ გააკეთებენ იდეაში კი, თუ გააკეთებენ საინტერესო უნდა იყოს კი. რა ვიცი, ალბათ ძალიან კარგი იქნება ქუთაისისთვის და რა ვიცი, ჩემი აზრით მოუხდება ნამდვილად, იმიტომ რომ ქალაქს უფრო, ანუ იერსახეს უფრო მეტად შეემატება ახალი, ანუ როგორ ვთქვა, სიახლე იქნება, ანუ უფრო მეტად. აი ძველიც მოუხდებობს და ახალიც, შვილო, მაგრამ გააჩნია როგორ გააკეთებენ და რა ხეთს მიცემენ, ამ ბაღი არის თუ რას არის და თუ კი უკეთესი იქნება და სილამაზეს მიცემენ, ეს რა თქმა უნდა კარგი იქნება ყველასთვის და მოსაწონისიც იქნება. განახლება და ცოტა წინ წასვლა აუცილებელია და ჩემი აზრით კარგი იქნება ყველასთვის. მოხდენით მოხდება, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ მოვლა უნდა. აი მაგალითად ორმაისობას რომ აკეთებენ და ყვავილებს რგავენ, მერე იმას არ უვლიან, მერე ისევ აკეთებენ და ძალიან ბევრი ხარჯი მიდის ამაში და ჩემი აზრით ყველაფერს რასაც გააკეთებ მოვლა უნდა და თუ არ მოვარ, ეს მაინც არაფერი არ ეშველა. ლავა არ მოუხდება, გენაცვალე, ძველი ყველაფერი გაიგე და ტრადიციები, ტრადიციულად რაც ის იყო, ღობე თუ გოუკეთდება როგორც იყო ჩემ ბავშვობაში, მაგრამ ღობე იყო, ანუ ძველიდან მოყოფა და მერე აჭრენ ჯარში ჩააბარენ და რა ვიცი და ლავა არ გოუკეთდება, შვილო, ყველაფერი ამას რა გაიჩუქურთმები ქონდა და შემოვაცალენ ეგ და საქმე გამაკრენ ეგ. კი გრანიტი დიდია ძველი, მაგრამ ვიცომ გააკეთეს, რაც არ ვარ რა თქმა უნდა მოუხდება, მაგრამ ისე თუ გააკეთეს თეთრი ხიდი რო იყოს სამარცხვინოთ და ეხლა ეს არის შემოღობილი ადგილები, გამკეთებელი უნდა შვილო იმას, რომ გააკეთონ მე-19 საუკუნის. მოუხდება, ძალიან კარგად მოუხდება და ძალიან კარგი იქნება, თუ რამეს გააკეთებენ ძველ სტილში. ჯერჯერობით უცნობია თანხა, რომელიც უნდა გამოიყოს ბაღის რეაბილიტაციის პროექტისთვის. პროექტი საბოლოო სახეს სავარაუდოდ იანვრის ბოლოს მიიღებს.